მივესალმები ჩემ 60000-იან აუდიტორიას. მეგობრებო, ჩემგან ხელმარჩინები მყოფება ჯადოსნური დაფა, რომელიც თქვენი უნივერსიტეტებისა და სკოლებისგან განსხვავებით ბევრად უფრო საინტერესო ინფორმაციების დემონსტრირებას მოახდენ შემი ხელით, რა თქმა უნდა. ბევრ ჩემ ჰეითერს, ანუ მოძულეს ეგონა, რომ მე არ შემეძლო მეტის გაკეთება ჩემი აუდიტორისთვისა და ხალხისთვის, მაგრამ კვირდებით ისეთ რამებს გავაკეთებ და მომავალში ისეთ რამებს ვამზადებ, აი ფიქრადაც კი რო არ მოსულია ბევრს. ხოლო რაც შეეხება ახლა ჩვენს დღევანდელ პირველ ვიდეოს, რომელიც ჩვენი ჯადოსნური დაფით იქნება დემონსტრირებული, ეს არის არსებობს თუ არა ბედისწერა, ან ზოგადად რას ნიშნავს თავისუფალი ნება, ვარ თუ არა ყველანი ბორკილებ დადებულები რეალურად და თუ არ გვმართავს თუ არა ზემოდან რაღაც ზეციური ხელი, რომელიც ჩვენი ეგრეთ წოდებული ჭადრაკის დაფის როლს ასრულებს ადამიანები და ჩვენ კიდე რაღაც მარიონეტული ცირკის მსახიობები ვართ. Ну, ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, მეტაფორულად. მეგობრებო, თუ მოგწოთ მსგავსი სახის პროექტი, რომელიც პერიოდულად მე მოვახდინ ძალიან მარტივი ენით ურთულესი საკითხების ახსნას, რომელიც თქვენთვის იქნება ძალიან გასაგები, ამიტომ ხარდაჭერისთვის, რა თქმა უნდა, თქვენ უკვე იცით, რომ უნდა დაალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი და თუ გინდა დონაცია გააკეთეთ, რომელიც შემდეგ ვიდეოში საჯაროდ გამოჩნდება. ეს ყველაფერი თქვენზეა დამოკიდებული, მეგობრებო. ახლა კი გადავიდეთ ძალიან საინტერესო ვიდეოზე. მოკლედ, რას ნიშნავს ზოგადად წინასწარმეტყველება? როგორც ჩემგან ხელმარჩინებ თქვენ ხედავთ, მე გავაკეთე პატარა ძალიან მარტივი ეს ერთგვარი გრაფიკული გამოსახულება, სადაც მე გამოყავი დრო, რომელიც არის ამ ხასით, ну, კიდე მეოთხე განზომილება უწოდეთ ამას, კიდე მეხუთე მნიშვნელობა არ გააჩნიათ. დავყავი შუაში შუით, რომ ეს არის წარსული და მომავალი, ну, ბუნებრივია და გამოიყვანე ორი შესაძლო პოტენციური ალბათობა, რომელიც არის ერთი ავიღე, აი რენდომად ძალიან ეს არის წინასწარმეტყველება, რომელიც არის 7-14, სადაც მოთხრობილია, რომ უნდა მოვა მესია, რომელსაც უწოდებენ იმანუელს, რომელიც შემდგომ უკვე, მე ამ შესახებ ვიდეომა გაკეთებული, რომელიც შემდგომ უკვე ახდა მათეს 1:23-ში. ანუ ეს არის წინასწარმეტყველება, ზუსტად რომ გადაშალოთ 7:14 მაცხოვარზე, რომ მას უწოდებენ იმანუელს, რომელიც ნიშნავს ჩვენთან არც ღმერთი, ზუსტად ახდა დაახლოებით 1500 წლის შემდეგ მათეს 1:23-ში, სადაც აქ უკვე ნათქვამია, რომ მას უწოდეს იმანუელი, ანუ ჩვენთან არც ღმერთი. ახლა რასთან გვაქვს საუბარი, მეგობრებო? მოკლედ, ღმერთი დგას ამ ყველაფრის უკან. აი, რასაც თქვენ ახლა ხედავთ, დროის უკან, წარსულის მომავლის, ამ პოტენციური შანსები ყველაფრის უკან. მოკლედ, ღმერთი არის ერთადერთი, რომელიც აღემატება ამ ყველაფერს. დანარჩენი ნებისმიერი მოკოდავი არსება, მათ შორის მეც, შემოსაზღვრულები ვართ დროის გარკვეული ნაწილით. მოდით ახლა ავიღოთ პოტენციური, აი მაგალითად ავიღოთ, ძალიან მე შეკვირდით, რომ მარტივად გესაუბრებოდით, ავიღოთ A, დავსვათ წარსულში. ვინმე A მაგალითად, რომელმაც იწინასწარმეტყველა, რომ აი მე უცხო გამოჩნდება ქართული YouTube-ში, რომელიც შეცვლის ბევრ გონებას სიტყვაზე და ეს არის B, რომელიც უნდა ახდეს. ახლა რა ხდება, როგორ უკავშირდება ა და ბ-ს რეალურად, ვართ თუ არა თავისუფლები, ან თუ არის ეს ყველაფერი ბედისწერის შეულებრივი მიზეზ შედეგობრივი ჯაჭვი? მოკლედ, მეგობრებო, ღმერთი როდესაც წინასწარმეტყველებს, ანუ წინასწარმეტყველს, ანუ მაცნეს აძლევს ინფორმაციას, რომ დაიბადება ვინმე, დაუშვათ მე ნიკამ შავანაძე, ანუ უცხო, რომელიც მაგალითად გახდება YouTuber-ი, რომელიც განეძიცხება თავისი კარიერა და რომელიც შეცვლის ბევრ ცხოვრებას, სიტყვაზე ვამბობ უბრალოდ, რა დაუშვათ ჰიპოთეტურად. რა ხდება? ღმერთმა ის კი არქნა, რომ ჩემი უფლებები, ანუ ჩემი თავისუფალი ნება ამით შეზღუდა, რომ მე დამავალდებულა ისტორიულად, რომ ეს უნდა გავაკეთო. არა, ეხა უყურეთ რა ხდება. ღმერთმა, როდესაც იწინასწარმეტყველა A-დან B, ანუ წინასწარმეტყველების ენით, ხო? ღმერთმა იცოდა ჩემი შესაძლო პოტენციური ნაბიჯი, თუ მე რას გავაკეთებდი ცხოვრებაში. ჩვენ ვიცით, რომ ბიბლიიდან, რომ ღმერთი არის ყოვლის მცოდნე, ღმერთმა იცის ყველაფერი აბსოლუტურად, ანუ არ არსებობს რამე, რაც ღმერთმა არ იცის. შესაბამისად, როდესაც ხდება წინასწარმეტყველება, რომ პირდაპირ დაიბადება ვინმე ნიკამ ჟავანაძე B, რომელიც შეცვლის საქართველოს, ეს ნიშნავს, რომ ღმერთმა იცის ყველა ადამიანის შესაძლო ალტერნატივა, ყველა ადამიანის, მაგრამ ერთადერთია ის, დაუშვათ, უცხო ვინმე, რომელიც ამ ყველაფერს შეცვლის და ის უცხო იქნება სიტყვაზე რაღაცა და რაღაცა, ხო? ანუ ეხლა ის თქვა მინდა, რომ ღმერთი რეალურად ჩვენ მოქმედებას კი არ ზღუდავს ამით და თავისუფლებას კი არ გვართმევს, არამედ ჩვენი აი ავიღოთ როგორი, აი ესეთი ხაზი დავუსვათ. და ესენი იყვნენ შესაძლო ადამიანები. აი მაგალითად ხვები, აბსოლუტურად სხვა ადამიანი, ვიღაცა სანდრო, გოჩა, პავლე, პეტრე, მნიშვნელობა არ აქვს. აი აქედან გამოდის ერთადერთია, ანუ ერთადერთია ვიღაცა უცხო,
რომელიც ცვლის ამ ყველაფერს. ხვდებით რის თქმა მინდა, ანუ ღმერთმა იცის ყველა შესაძლო ალტერნატივა. და ამ ალტერნატივებიდან, აი როგორც დოქტორ სტრენჯის ფილმშია, ხო? დოქტორ სტრენჯი პირ კი არა ინფინიტი ვორს რო არის მანდ. იცის ერთადერთი ადამიანი, რომელიც ამ ყველაფერს შეცვლის. ანუ შესაბამისად, ეხა, როდესაც ხდება წინასწარმეტყველება, ღმერთი არის ინფორმირებული არა იმით, რომ მან დაუშვა რომ კონკრეტულად ეს ყველაფერი მოხდეს, რომ უცხო იყოს, არამედ მან იცოდა წინასწარ რომ დაიბადებოდა ეს ადამიანი, რომელიც წავიდოდა სწორედ ამ სწორი გზით. ალბათ ხვდებით რას გულისხმობ ამ ყველაფერში. ძალიან mind blow თემა არის ამ ყველაფერზე საუბარი, იმიტომ რომ ძალიან რთულია მაინც ამ ყველაფერის დამოსწრება, იმდენად ღრმა თეოლოგიური ფესვები გააჩნია ამ ყველაფერს. აქედან გამომდინარე, ჩვენ თუ საუბრობთ, რომ რაღაცა, რაც ნაწინასწარმეტყველებია წარსულში, ის უკვე დაკავშირებულია ბესთან, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ თავისუფალინება ადამიანს არ გააჩნია. სწორედ თავისუფალინებით, არა ხა, მოდი ესე უფრო გავართულოთ ეს საკითხი ცოტათი. აი დაუშვათ, 30 წელს მე რომ უნდა დაიბადოს ვიღაცა, ნიკა, რომელიც გამოიგონებს, რა ვიცი, საქართველოსში ახალ ატომურ ბომბს, რომელიც შექმნის სიტყვაზე. ეხა რა ხდება? მე თუ წინასწარმეტყველას ყველაფერი, ხო? ანუ ღმერთის ნებით, რა თქმა უნდა, ეხა ეშმაკისგანაც წინასწარმეტყველაც რა თქმა უნდა, ხო? არა ეკლესიური როდესაც ხდება. ანუ გამოდის, რომ იმ საუკუნეში, კონკრეტულად იმ დროში, კონკრეტულად იმ კვირაში დაიბადება ადამიანი ყველა შესაძლო ალტერნატივიდან, რომელიც შეცვლის ამ ყველაფერს. ანუ მხოლოდ ამ მხოლოდ ერთი შანსია, ხვდებით? ერთი შანსი, რომელიც მე უკვე წინასწარ ვიცი, რა თქმა უნდა, ხმე ღვთის მადლით. აქედან გამოდინე, წინასწარმეტყველებასაც გააჩნია ზუსტად იგივე, როდესაც ხდება მაგალითად ესაიას წინასწარმეტყველება, ხო, რომ უნდა დაიბადოს ქრისტე. აი ხო წერია დაბადების წიგში, რომ ის დედა ქალწულისაგან იშობა და ისა რა ქვია, ადამიანი, რომელიც გველს თავს გაუჭეჭყავს. ანუ ეს ანტიქრისტეს დამარცხებაზეა. შესაბამისად, წინასწარმეტყველება, როდესაც ხდება, ის არის აბსოლუტური, მისი მთლიანი აუთკამი, ანუ გამოსავალი წერტილი, ეს არის ადამიანის თავისუფალინებიდან. ანუ მე ამით იმის თქმა მინდა, რომ ბედისწერა, ანუ რაც ჩვენ გონია მიზეშედეგობრიობა და კავშირი, მთლიანად კონტინგენტური ხაზი, არის აპრიორი და იდენტური თავისუფალნებასთან. ანუ ჩემი თეორიის თანახმად, ანუ მე რასაც ფიქრობ, ბედისწერა და თავისუფალნება არის აბსოლუტურად იდენტური სინონიმი, რასაც ალტერნატივა უბრალოდ არ გააჩნია. ბედისწერას და თავისუფალნებაც სინამდვილეში არის ერთი და იგივე რამ. ანუ თქვენ შეგიძლიათ თქვათ, რომ ბედისწერა არსებობს, ანუ რაც ავტომატურად უშვებს იმის არსებობს, რომ თავისუფალი ნებით ხდება ეს ყველაფერი. ხდებით ალბათ რასაც. ანუ ამაზე მარტივად, აი ხალხ რომ მართლა არ შემილია ხსა, იმიტომ რომ მართლა როგორი ვცდილობდი ამ ყველაფრის დაღეჭოს წინა დღეს, ისი ხამე როდესაც კითხულობდი ხამის 4 საათი, აი როდესაც ავიღედა თვითონ წინასწარმეტყველებს უკავშირებდი, აი არიყო მეტი, არანაირი მატერია არ გამაჩნდა, არანაირი რომ აი რაღაც სხვა ატრიბუტებით ამეხსნა ეს ყველაფერი. ამიტომ ზოგიერთ ადამიანს როგონია ღმერთი რაღაცებს უშვებს, არანაირად ღმერთი როდესაც მოქმედებს და მithumetes წინასამეთყელს აძლევს ინფორმაციას, ის თავიდან ბოლომდე გამომდინარეობს პოტენციური ადამიანის დაბადების შედეგით. ანუ ღმერთმა ხო იცის ყველა ალტერნატივა. შესაბამისად, იმ ალტერნატივის ინფორმაციას აძლევს წინასამეთყელს და წინასამეთყელი უკვე წინასამეთყელს რომ უნდა ახდეს ბეში. ძალიან რთულია, ვიცი, მესმის ძალიან რთულია ყველაფერს ახსენა, მაგრამ რა ვიცი, თუ გინდათ რომ ეს ყველაფერი კარგად გაიგოთ, რა ვიცი, დასკიპეთ ვიდეო ახლიდან ახეთ და რა ვიცი, ამაზე მარტივიენით საქართველოსში ვერავინ ამ ინფორმაციას ვერ აგიხსნით. მოკლედ, ხო ეს იყო ჩემი ვიდეოს, ეს არის რა გავკვირას უწოდებენ ხოლმე სერიალი რო გამოდის, პილოტი, ხო, პილოტური შესავალი, სადაც ამ ჩემი ჯადოსნური დაფით რა ვიცი რაღაცები წავიჭყაბნე, მინდოდა თქვენთვის შემეცადე რომ ამიხსნა ძალიან რთული საკითხი, ძალიან მარტივი განსაზღვრება და რა ვიცი, შემი ფასით როგორი გამომივიდა და თუ მოგწონთ გავს სახის ვიდეოები, პერიოდულად მე გავაკეთებ. დაწერე დაბლა კომენტარებში რა გაინტერესებთ, რა საკითხები, მე შევეცდები რომ ყველაფერი აბსოლუტურად სწორედ აგიხსნათ და მაქსიმალურად იყოს ეს ყველაფერი ჯანსაღი კრიტიკის ქვეშ. დროებით მეგობრებო.